დღეს ხუთწლიანი ნაღვაწი ფოლკლორულმა ანსამბლმა დილამ ფართო აუდიტორიის წინაშე გამოიტანა და მსმენელი მრავალხმიანი სიმღერით დაადგმო. სცენაზე ერთმანეთს ენაცვლებოდა გურული და სვანური, აჭარული და იმერული ხალხური სიმღერები, რომელსაც კრავდა და აერთიანებდა საგალობლები. 29 ყმაწვილმა პედაგოგ ლაშა ჩხარტიშვილთან ერთად, რომლებიც არაერთი ფესტივალისა თუ კონკურსის გამარჯვებულია, დღეს ყველაზე საპასუხისმგებლო კონცერტი ოზურგეთის ფოლკლორის ცენტრში გამართეს. ოზურგეთელი მსმენელი ანსამბლ დილას სიმღერებს აპლოდისმენტებით და ოვაციებით შეხვდა. კონცერტის ბოლოს მოსწავლე ახალგაზრდობისა და სარეკრეაციო დაწესებულებათა გაერთიანების ხელმძღვანელმა ანსამბლის თითოეულ წევრს მადლობის ბარათები და სიმბოლური საჩუქარი გადასცა. ძალიან გახარებულები ვართ, რა თქმა უნდა, კიდევ ერთი წარმატება. ეს ჩვენი ნაღვაწი და ლაშა მასტაბის ოფლის ნაღვარი ძალიან კარგად წარმოვაჩინეთ ჩემის აზრით და ძალიან კმაყოფილები ვართ გუნდით და მეც. დღეს ძალიან დატვირთული დღეა ემოციურად და პასუხისმგებლობით, რა თქმა უნდა, ოზურგეთლების წინაშე, რადგან გურულის სიმღერის ღერა სცენაზე პირველ რიგში საპასუხისმგებლოა გურულებისთვის და ამიტომ ძალიან განვისტიდით, ნერვიულობთ, მაგრამ ყველაფერმა კარგად ჩაიარა. ჩვენ 5 წელია უკვე რაც ვარსებობთ ანსამბლი დილა და მადლობა გმოს, რომ უამრავი ჯილდოები გვაქვს, გრამპები და ავის ნელ-ნელა მივიწევთ წინ. მოხარული ვარ დღევანდელი დღით, მართლაც საოცარი პოლიფონი აქვს ქართულ სიმღერას და უშუალოდ გურულს ხალხურ სიმღერებს და მე დარწმუნებული ვარ ერთ რამეში, რომ აი ეს ბავშვები, რომლებიც დღეს ასეთ სიმღერებს მღერიან, ცუც არაფერს არ გააკეთებენ. მათ ეყვარება თავისი კულტურა და თავის ცხოვრებას დაუკავშირებენ იმას, რასაც ემსახურებოდნენ დღეს სცენაზე. ნამდვილად შემიძლია ვთქვა, რომ დღეს ვიყავი ამაყი ამ სცენაზე როვიდექი, რომ უცხერდი ამდენ ნიჭიერ ახალგაზრდას და მე კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ჯერავ ზუსტად ეს ახალგაზრდობა გადაარჩენს ქართულ კულტურას, ქართულ ხელოვნებას და ქართულ სახელმწიფოებას. ასე რომ პროგრამა იყო უნიკალური, მე შემიძლია დამეთანხმება აქ დამსწრე საზოგადოება, ასე ოვაციებით ხვდებოდა ყველა ნომერს და ყველა სიმღერას და მე პირადად უღრმესი მადლობა ლაშა ჩხარტიშვილს, ის ახალგაზრდა ლოტბარი არის, რომელიც მართლაც ამ ანსამბლის წარმატებაში უდიდესი წვლილი მიუძღვის.